სახალხო დამცველის აპარატი ეგრეთწოდებული კაბელების საქმეს შეისწავლის. ამის შესახებ უჩანანუაშვილმა დღეს ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა, ომბუდსმენის განმარტებით საქმის მიმართ კითხვები დიდი ხანია არსებობს, განსაკუთრებით კი მტკიცებულებათა ნაწილში. ნანუაშვილის თქმით, გასარკვევია თუ რამდენად არის მოსამართლის გადაწყვეტილება დასაბუთებული ეგრეთწოდებული კაბელების საქმეზე. ბრალდებულ ხუთივე პირს 7-7 წლიანი პატიმრობა შეეფარდა. გადაწყვეტილება მოსამართლე ბესიკ ბუგიანიშვილმა დღეს დახურულ კარს მიღმა გამოაცხადა. ნუგზარ კაიშაურს, დავით წიფურიას, არჩილ ალავიძეს, გიორგი ლობჟანიძესა და გიზო ღლონს გამოძიება სახელმწიფოს კუთვნილი 4.200.000 ლარის გაფლანგვას ედავება. აუცილებლად გავეცნობით საქმეს იმ განაჩენს და შევისწავლით რამდენად იყო დასაბუთებული მოსამართლის გადაწყვეტილება. განსაკუთრებით როდესაც კითხვის ნიშნები ნამდვილად ამ საქმეზე პირველივე დღეებიდან არსებობდა. რა საუბარი არის იმაზე, რომ რამდენად არის დასაბუთებული მოსამართლის გადაწყვეტილება? ჩვენ უნდა ვნახოთ ის მტკიცებულებები, დამტკიცებულებთან დაკავშირებით იყო კითხვის ნიშნები საზოგადოებაში, მათ შორის დაცვის მხრიდან, ამიტომ ეს ყველაფერი არის გასახირველი.